თავზობთ საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს პროგრამების დირექტორის ნინა ხატისკაცის კომენტარს, რომელიც დღეს სამსახურიდან გაათავისუფლეს. ხატისკაცის საარჩევნო მონიტორინგის პროექტს ხელმძღვანელობდა და ხელისუფლების მისამართით კრიტიკულ შეფასებებს აკეთებდა. არავით არის საუბარი ჩემს განთავისუფლებაზე, არავით არის შენიშვნა, გაფრთხილება, ამგვარი რამ არ ყოფილა, ხაზგასმით მინდა აღნიშნო. არასდროს არ ყოფილა მსგავსი მიმართულებით საუბარიც კი, რომ თუ მე რაღაცას ისე არ გავაკეთებ, თქვა სამსახურიდან გამათავისუფლებენ, ან მსგავსი რა, მე არ მიმიღია არანაირი გაფრთხილება და შენიშვნა. მე ჩემს საქმეს ვაკეთებდი იმ პროგრამების ფარგლებში, რომელიც უნდა განმეხორციელებინა. ვინმეს გონია, რომ ამით ჩვენი მუშაობა შეიცვლება, ან რაღაცა სხვა დამოკიდებულება გვექნება საქართველოში მტკივნეულ საკითხებთან დაკავშირებით, ასე ნამდვილად არ იქნება. ჩვენი ყველა მოსაზრება არის დაკავშირებული ძალიან საფუძვლიან კვლევასთან და საფუძვლიან კვლევასთან და ძალიან ბევრი მკვლევარი მუშაობს იმაზე, თუ საბოლოოდ რა უნდა ვთქვა ჩვენ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში. ნინა ხატისკაც ვაფასებ როგორც კარგი ნჯეოშნიკად, თავისი საქმის ერთგულია, პროფესიონალია, მიუკერძვებელია, რაც ჩემთვის მთავარი პრინციპია ადამიანებთან ურთიერთობის დროს. ამიტომაც დავთანხმდი მათ მონიტორის სტატუსით თანამშრომლობაზე. გამომდინარე იქიდან, რომ ნინა აღარ იქნება ამ პროექტში, მე არ მაქვს სურვილი, რომ დამატებით ჩემი ძირითადი სამსახურის იქით კიდევ ვინმესთან ვითანამშრომლო. ცნობილია, რომ ნინა ხატისკაც გამოირჩევა თავისი ობიექტური, საფუძვლიანი და კრიტიკული შეფასებებით ხელისუფლების მიმართ.